მოგესალმებით. გაგრძელებთ ბრძოლის გაგრძელებას. დღეს მოგვწოვთ აი ამ უზორს. ამ ძალიან ლამაზ უზორს. ამ უზორით ქსოვენ ძალიან ხშირად კარდიგანებს, ჟაკეტებს. მე თუ მკითხავთ, რეკომენდირებულია და მეც ალბათ მოგვწოვდი უფრო ბავშვის ტანსაც. იმიტომ რომ რაღაც ისეთი სათამაშო სავით არის, სათამაშოებით არის, ხელის მოსაკიდებელი ისეთი. ამ ნაქსოვს ქვია ზოგი ეძახის მარცხლები ყურში, ზოგი ეძახის საჰაერო ბურსებს. მეც ალბათ უფრო მარცხლებს დავარდი. ძირითადი სქემა შედგება 6 თვალისაგან. საქსო ჩხირებზე თუ უნდა ავკრიფოთ იმდენი თვალი, რომ იმ თვლების რაოდენობა იყოფოდეს 6-ზე. ჩემ შემთხვევაში ნიმუშისთვის მე ავკრიფავ 24 თვალს. ამას პლუს 2 განაპირა თვალი. ეს 24 თვალი. პირველი თვალი გადაგვაქვს აღმოჩენილზე. და ვიწყებთ პირველ რიგს. პირველი რიგი იწყება ასეთნაირად. ორი უკუღმა. ერთი წაღმა. ორი უკუღმა. ერთი წაღმა თვალიდან უნდა მოგხსოვოთ 5 თვალი. იყურეთ. 1 ანუ 1 2 3 4 და 5. შემდეგ ვინაურებთ ისევ იმას პირველი სქემა, რაც მოგხსოვეთ, ანუ უკვე 6 თვალი შედგა, ხო? 1 2 3 4 5 და 6. მე-6 თვალიდან ამოვგვანეთ 5 თვალი. ანუ იგივეს ვიმეორებთ ახლა უკვე. კიდევ 2 უკუღმა თვალი. 2 უკუღმა თვალი, 1 წაღმა, 2 უკუღმა თვალი და 1 წაღმა თვალიდან უნდა ამოვიღოთ 5 თვალი. 1 2 3 4 და 5. გადმოვიტანთ მარჯვენა ჩხირზე. შემდეგ ვაგრძელებთ უბრალოდ იგივეს. იგივე სქემას. 2 უკუღმა თვალი. 1 წაღმა, 2 უკუღმა და ასე შემდეგ. დავამთავრებთ უკუღმა თვალით. რიგს. აი ეს. შემოვატრიალოთ. სოფ უკუღმა ხარეს. გადაგვაქვს პირველი თვალი. ორი აღმა. 1 უკუღმა. 2 წაღმა. და ნამატლებს. სოფ წაღმათ. აი ეს 1 2 3 4 და 5. აი ეს 5 ნამატი თვალი შემოკარგებო. აი ხლა გაჩვენებთ. აი არის ეს. მოგესმით? ჩვენ ახლა აი ამას ვწოვთ. აი ეს 5 თვალი არის ეს. გავაგრძელეთ ქსოვა. 2 წაღმა თვალი, 1 უკუღმა
ორი წაღვა, ორი წაღვა და ისე ხუთი თვალი უნდა მოგხოთ წაღვმათ. ერთი, ორი, სამი, ოთხი და ხუთი. ჩვენ ახლა მოგხოვეთ აი ეს ორი სექცია, ასე ვთქვათ. ორი მარტვი მოგხოვეთ და ახლა გვხსოვთ მესამე. ერთი, ორი, სამი, ოთხი და ხუთი. ასე რიგის ბოლომდე. გვწოვთ მესამე რიგს. გადავიტანოთ წაღმა თვალი. მოგვწოვოთ ორი უღმა. ერთი წაღმა, ორი უღმა, ხუთი უღმა. ანუ კიდევ შეგახსენებ, ისე მოკარგებობ, რომ გვწოვთ მარტს. აი ეს ხუთი უღმა, რომელიც შემდეგ აი ასეთნაირად გამოჩნდება ნაქსოვზე. ორი უღმა, ესე წაღმა ორი უღმა, ეს ორი, სამი, ესე ხუთი, ორი უღმა, აჰა, ორია, ერთი წაღმა, ორი უღმა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ორი უღმა, ერთი წაღმა, ორი უღმა. ათი, ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ორი უღმა, ერთი წაღმა. აი ეს წაღმა, აი ეს წაღმა შემოკარგებო. აი მაგას, აი ეს წაღმა ნაქსოვში არის, აი ეს. ესე იგი, ჩვენ ახლა მოგვწოვეთ მესამე რიგი. მესამე, მეოთხე, მეხუთე და მეექვსე რიგები არაფერი არ იცვლება. შემოვატრიალოთ. ეს არის უკვე მეოთხე რიგი, უკუღმა. იგი უკუღმა მხარის უკვე წაღმა, მოგვწოვოთ წაღმაც, უკუღმა, მოგვწოვოთ უკუღმაც. ერთი, ორი, სამი, ორი წაღმა და ეხლა მარტოდ უღმა მხრიდან. ერთი, ორი, სამი, ოთხი და ხუთი. ორი წაღმა. ანუ ასე ვაგრძელებთ ჩვენ უღმა მხარეს ქსოვას, როგორც გვიჩვენებს თვლები, როგორც არის განლაგებული იმის მიხედვით. წაღმას წაღმას ვხსოვთ, უკუღმას უკუღმას. ესე იგი, ესე გავაგრძელოთ, მოვხსოვოთ. ეს არის მეოთხე რიგი, მეოთხე, მეხუთე და მეექვსე რიგებს რომ მოვხსოვთ, შევხვდებით უკვე მეშვიდე რიგის მოხსოვის დროს. ესეც ასე, მოვხსოვით ექვსი რიგი. ეხლა უნდა მოგვწოვოთ მეშვიდე რიგი. მეშვიდე რიგი იწოვება ასეთნაირად. გადაგვაქვს პირველი თვალი. მოგვწოვოთ ორი უღმა. აი ამ თვალიდან, აი ამ წაღმა თვალიდან უნდა მოვიყვანოთ ხუთი თვალი. ერთი,
ორი, სამი, ოთხი და ხუთი. გადმოვიტანთ მარჯვენაშუა. მოვხსოვოთ ორი უკუღმა. ეხლა რომ ვცხოვდით, რომ ვამბობ იმ მარცხნივ, აი ეს არის იმ მარცხნის სივრცე. ეხლა ჩვენ ნახეთ რა უნდა ქნათ, ეს ხუთი თვალი უნდა მოვხსოვოთ ერთად. და ეს როგორ უნდა გავაკეთოთ, ეს მიყურეთ ნახეთ. ეხლა აქედან მე რო ჩავუყარო და აქედან რო გამოვიტანო, ეს ცოტა ძალიან მოუხერხებელია. ძალიან ძალიან მოუხერხებელია, ვერც ვახერხებ ფაქტიურად. ძალიან ძნელია. ამის მარტივ ვარიანტს შემოგთავაზებ. ანუ სამი თვალი გადავიტანოთ მარჯვენა ჩრდილზე. ორ თვალში გამოვიტანოთ ზაფი და აი ამ ზაფს, აი ამ თვალზე გადმოვატაროთ სათითაოდ აი ეს სამი თვალი. აი და გამოვიდა ერთ თვალში გამოყვანილი აი ეს ერთი თვალი. აი ესეც მეერად. ორი უკუღმა. მივედით ამ ზაღმად ხუთთან. გამოვიყვანოთ აქ ხუთი თვალი. ერთი, ორი, სამი, ოთხი და ხუთი. ანუ ნახეთ რა ხდება ესე იგი. დავხურეთ ერთი მარცვლი და ვიწყებთ მეორეს. ისეთ წადაკიცებურად იწოლება. ნახეთ, წადაკიცებურად იწოლება. ორი უკუღმა. ისე ხუთი თვალი შევხვდა. გადმოვიტანოთ სამი თვალი მარჯვენა ჩრდილზე. ორ თვალში გამოვიტანოთ ჯერ ჯერ ორ თვალში გამოვიტანოთ ზაფი ორ თვალში. ისე და აი ამ თვალზე, აი ამ გადავატარებ საკუთავ ტანი სამ თვალს და გამოვკაცებ ცოტათ. ეს ჩავაჯინე ცვლები გადათ და გავრცელებ ცოტათ ორი უკუღმა და მივადექით ისე აი ამ წაღმას. ეს წაღმა ცვლების რიგი ერთგვარი ღეროა მარცხისთვის. ნახეთ, აი აი ეს ფარი ღერო. აი ესეთი ღერო. და ვხსოვთ ამ ღეროზე ნაყოფს 1, 2, 3, 4 და 5. შემდეგ ორი უკუღმა. 5 უკუღმა თვალი ერთად. უკვე ვიცით როგორ მოვხსოვოთ ხუთი უკუღმა თვალი ერთად. მარჯვენა ჩრდილზე გადავიტანთ. ორ თვალში გამოვიყვანოთ თვალი ისე და აი ამ თვალზე უნდა გადავატაროთ და გამოვქაჩოთ ცოტა ახლა ეს თვალი. ეს ორი უკუღმა წაღმა თვალში გამოვიყვანოთ ხუთი თვალი. 1, 2, 3, 4 და 5. ორი უკუღმა და განაპირობ თვალი. რამდენ ხუთა გამოვიდა? აი გამოვიდა ესეთი რაღაც. ეხლა ჩვენ ვხსოვთ უკვე მერვე რიგს გვაქვსები. დიახ, მერვე რიგს. დიახ, მერვე რიგი ეს.
გადავიტანოთ განაპირა თვალი, ერთი წაღმა, ორი წაღმა და უნდა მოგზოვოთ ახლა ეს ფილები. უნდა მოგზოვოთ წაღმათ, უნდა მოგზოვოთ, რომ იქით ამ მხარეს გამოვიდეს აი ესეთი ფორმები. აი ესეთი ფორმები. ორი საღმა, ერთი უკარმა, ორი საღმა, ისეთ მივედი ყველა ოთხ თვალთან, ეს მარცხია ესეთი თვალი. აი ეს ესე როგორ გამოიყურებ ოკოგმა ვიდან ახსოვ ჩვენ ახლა მოგხსოვით მერვე მეცხრე მეათე მეთერთმეტე და მეთორმეტე რიგიც უნდა მოიხსოვოს იმის მიხედვით თუ როგორ არის განლაგებული წლები გაჩვენებს კიდევ და ორი უღომა უღომა წლები აღმა უღომა წლები აღმა და ასე რიგის ბოლომდე. ანუ ასე იგი მეცხრე, მეათე, მეთერთმეტე და მეთორმეტე წლები, მეთორმეტე რიგები უნდა მოგწოვოთ იმის და მიხედვით, თუ როგორ არის განლაგებული წლები. ასე რომ შევხვდებით ჩვენ მეცამეტე რიგზე. მოგწოვეთ 12 რიგი. მეცამეტე რიგი. ორი უკუღმა. ხუთი თვალი ერთად. ხუთი თვალი ის გამოყვანა ხელებით. გადავიტანოთ მარცხენა ხელზე. ორ თვალში გამოვიტანოთ ჯერ. შემდეგ ესე გადავაწყობთ. და გამოვხატოთ დაფუძე სამკუთხედს ორი უკუღმა აღმა თვალიდან ამოყვავს ხუთი თვალი ერთი ორი სამი ოთხი და ორი უკუღმა ხუთი თვალი ერთად
ორი უკვე აღმართვიდან ამოვიყვანოთ 5 თვალი 2 3 4 და 5. ორი უკვე 5 თვალი ეს ის მაგანა მოიყვანო 5 თვალი 6 და 7 მოდი თამა 5 თვალი 우리 땅에 이제 이 고마리기 또 돌아서 지내야지 로고 차례 틀리게 간다고 그러네 정말 또 땅에 I am flip so 땅에 이제 또 이대로 땅에 가리스 이제 가만히 있어야지 이 고마 აი ეს როგორ გამოდის უკუღმა მხრიდან როგორ გამოიყურება ფორმები კარგი მხრიდან გამოიყურება აი ეს იგი ხო ვაგრძელებთ ჩვენ ასეთ ნაირად მე-15, მე-16, მე-17 და მე-18 რიგებს ვსოლთ სურათის მიხედვით. ანუ როგორ არის განლაგებული წლები, მოგვსოლთ ისე. აი, უთქვენოდ დავამთავრებარი მივაყოლე და ეს იმისი ძალიანაც ოსტოვენ. ყველაზე რამხელა წაეს არის. აი, ნახეთ როგორ გამოიყურება რუხი ფერის დაფი. ზუსტად იგივე ხარისხის. აქ შეგიძლიათ უფრო სქელი ჭირები, საქსოვი ჭირები გამოიყენოთ, უფრო ფულა და თავისუფალი ნაცნობი გამოვა. ну გარკვეულ შემთხვევაში ზოგჯერ ასეთი სიმჭიდროვის ნაცნობია საჭირო და ზოგჯერ უფრო თავისუფალი. ეს თქვენი გადასაწყვეტია ემონების მიხედვით და თავისი არჩევა და შერჩევა. და ესე იგი მე მოგწოვე ორი მინუსი ორ ფერში. აი ესეთი ძალიან ლამაზია, ძალიან მომწონს. და ესეთი ვიდეოს ასაცრეში მგონი თქვი, რომ რეკომენდირებულია ამ ნაცნობით უფრო ბავშვის ასაცრის მოქცევა. ამ ნაცნობით ქცოვენ კარგი განსაც. არის ძალიან ეფექტური, რელიეფური ნაცნობი. ჩვენი გაკვეთილი ასაცრს მივახლოვდა. გამოხატეთ თქვენი
მოწონება ვიდეოს ქვემოთ, გააფიქსირეთ მოწონების ხილაგზე. ეს ერთგვარი სტიმული იქნება ჩვენთვის, რომ უფრო საინტერესო უზორები მოვიწიო და შესაბამისად ვიდეო გაკვეთილებიც უფრო საინტერესო იქნება. გაიმართეთ ჩემი არხი, მონიშნეთ ზარის ხილაკი, ასეთნაირად თქვენ არასოდეს არ გამოგრჩებათ ჩემს მიერ აკვირთული ახალი ვიდეო გაკვეთილებით. ვუსურვებ წარმატებას და მომავალში. Thank you.